Քաղաքացիության մունիցիպալիտետის სოფელ განთეჭი მცხოვრები ალექსანდრე ფარტენაძის ოჯახი 23 დეკემბერს მიწისძვრის შედეგად დაზიანებული სახლის აღდგენას მოითხოვს. 11-წლიანი ოჯახი სტიქიის შედეგად უსახლკარო დარჩა და 6 თვის განმავლობაში ნაკირევებ ბინაში ცხოვრობს. დიასახლისის განცხადებით ზარალის შემსწავლელი სამთავრობო კომისიის წევრები მათთან მხოლოდ ერთხელ მივიდნენ. გეოლოგიური დასკვნის შედეგად კი დაადგინეს, რომ ფარტენაძების საკარმი და მონაკვეთი მცოცავ ნიადაგზე არ მდებარეობს, რის გამოც აღნიშნულ ტერიტორიაზე ახალი საცხოვრებელი სახლის აშენება ნებადართულია. ოჯახის წევრთა განცხადებით მთავრობას დაპირების შესრულება ჯერ და უწყია ქირისთვის გამოყოფილი თანხის გადახდის ვადა კი თვის ბოლოს სრულდება. ფარტენაძეების პრობლემას გაეცნო ნაციონალური მოძრაობის წევრებიც, რომლებმაც სამთავრობო კომისიას მეტი აქტიურობისკენ მოუწოდეს. ხელვაჩორის მუნიციპალიტეტში მსგავს მდგომარეობაში 9 ოჯახი იმყოფება, რომელთა სახლი საცხოვრებლად არ გამოდგება. მთავრობა მოგცა პირობა, რომ უზრუნველყოფილი ვიქნებოდით 6 თვის განმავლობაში და ვერიცხა 600 ლარის ოდენობით ბინის კი 300 ლარის ოდენობით ბირის კილა, რომელიც მართლაც შესრულდა გვერიცხება, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ 23 დეკემბრიდან დღემდე კომისია შედგა, მაგრამ სესია არ დაინიშნათ. მოუწოდეთ ხელისუფლებას, რომ დროულად გამოუყოს ამ ადამიანებს, ან დახმარება, ან დაეხმარონ კომპენსაციის სახით, იქნება თუ რა სახით, აი თვითონ შეთანხმდნენ, მაგრამ ამ ადამიანების ბედი გაურკვეველი სიტუაციით კეთება, იმიტომ რომ 6 თვე გავიდა ფაქტიურად ის თანხა, ამოეწურა და სად უნდა წავიდნენ ეს ადამიანები, არა? და ვთხოვთ ხელისუფლებას, რომ დროულად გააკეთოს რეაგირება ამ საკითხებთან დაკავშირებით.